ალაკმოტის მუნიციპალიტეტის მერის პრიც ალაკმოტის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული 7 ერთეული უძრავი ქონების არასამეწარმეო კირის ალაკმოტის მუნიციპალიტეტის სერვისების ცენტრისთვის უსასყიდლო უზრუნველყოფის ფორმით აუქციონის გარეშე სარგებლობაში გადაცემასთან დაკავშირებით ახლობის მიწების შესახებ მოხსენებელი ბატონი გიორგი ხაჟუმია. ალაკმოტის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული 7 ერთეული უძრავი ქონების არასამეწარმეო არაკომერციული უზრუნველყოფის კირის ქალაქმოტის მუნიციპალიტეტის სერვისების ცენტრის ათვის უსასყიდლო უზრუნველყოფის ფორმით აუქციონის გარეშე სარგებლობაში გადაცემასთან დაკავშირებით ახლობის მიწების შესახებ. წარმოდგენილი განკარგულების პროექტი შეეხება ოქსის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული საატომო სადგურების გადაცემას სერვისების ცენტრის ათვის. მიეთეს ნახვა ქალაქმოტის მუნიციპალიტეტის მეც ქალაქმოტის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული დანარჩი მიხდებული უძრავი ქონება უსასყიდლო უზრუნველყოფის ფორმით აუქციონის გარეშე სარგებლობაში გადაცემას არასამეწარმეო არაკომერციული უზრუნველყოფის ქალაქმოტის მუნიციპალიტეტის სერვისების ცენტრის. განკარგულება ძალაშია 2018 21 იანვრით. რომ არ გადავცეთ ეს ატომის საზღურები მაგალითად ამ IP-ს სამართლებრივი ვარ პრობლემები ექნება მის მოსახლეობაში? წერდება ბატონო ნაზერია რომ მოვლა პატრონობა ეკისრება ამ ნაგებობის მაგრამ უნდა რომ აიღოს მის დაზიანებაზე ან რაღაცის დავში დაუფარცლება რა მოხდეს მიღება ჩაბარებს გადაბარებული იყოს პასუხისმგებლობის ქვეშ იყოს ეს ატომის საზღურები. Unda gadaets. Main samartlebia problem ara ro khalakis tsitatolobis da mosakhureba gauzis problem ara ai samartlebia. Es debit damasale gatvalisnebuli aris, magram daushat pasukhdeboba ra me ikut khedro dadges, mirabachabarebs ak tu gadatsemuli ეს ეს არგას. იმიტომ რომ არხები მოგეცნებათ არ არის საერთოდ რეგისტრირებული ამ კუთხით რო შევხედოთ, მაშინ ჰაიაში დაგჭირება მომავალი და უპატრონო. ეს უძრავი ქონება ყველა დარეგისტრირებული აბსოლუტურად. კოდები გასწორებულია მემორიალის სახელმწიფო საკუთრება ამიტომ ჩვენ ვერ გადავცემთ სახელმწიფო საკუთრებაში რაზვეთ ის თვითმმართველობის საკუთრებაში რაზვა ყველაფერმა გადავცემთ 2015 წელს მოხდა სრული რეაბილიტაცია 7-ვე ატომის სადგურის ანუ ახალი ტუმბოები და ახალი ძრავები დაიდგა იქ და კაპიტალურად გარემონტდა შესაბამისად ინფრასტრუქტურის სამსახურმა გადასცა ტოტალს ამ პერიოდისათვის უკვე ტენდერში გამარჯვებულს და გადაეცა ეს მთლიანად გარემონტებული და პრაქტიკულად ახალი ძრავებით და ტუმბოთი აღჭურვილი სატუმის სადგურები. შესაბამისად მან ექსპლუატაცია გასცია დღემდე. აი ახლა უკვე ჩაბარების დროს ხელშეკრულება გათვალისწინებულია სატენდერო პირობებით და სატენდერო პირობები ითვალისწინებდა რომ როგორიც ჩააბარენ, როგორი გამართული, ისეთივე გამართული უნდა ჩააბაროს მუნიციპალიტეტს. სამწუხაროდ ბატონო ასო არა ეს სატომის სადგურები გამართული და ამაზე მოსახლეობაც საუბრობს. კერატელი სამედია მუშაობდეს 15 წელს. 15 წელს კარგი დავალებდა და ცნო 15 წლები. ხო, იმისური ჩვენ ჩვენ სურვილი იქნება საგრებულოს წევრების ჩაერთონ აი ამ კომისიაში და მივიღოთ ჩვენ ყველა მუნიციპალიტეტმა მივიღოთ თუ ხარვეზე აღმოჩნდება ამ შემთხვევაში კონტრაქტორს დაევალება მისი ხელშეკრულების თანახმად პასუხისგებელია ტოტალი გამართული დაუბრუნოს მუნიციპალიტეტს ანუ თუ დაარღვევს ხელშეკრულების პირობებს შესაბამისად ამოქმედება საჯარიმო სანქციები რაც იყო გათვალისწინებული ხელშეკრულებით საჯარიმო რა არის კი ბატონო მადლობა პასუხისთვის მაგრამ ეგ არ ამარტო ძრავებზე ასაუბარ ბევრი ძრავი გადამწორია ბევრ სადგურში მხოლოდ ერთი ძრავია და იქ რამოდენიმე ძრავი უკვე გათვალისწინებული ერთი ძრავია. დიახ, კი ბატონო. ამწევები არა და გადააქვთ ერთი მეორეს და გამან აი ასე და ეს გამართული ხელშეკრულებით თანახმად მათ შეიძლება გამართული სადგურები. ვიც მე მოსახლეობისგან თვითონ არის ნამყოფები და იმენა ფუნდაციონი უამრავს რომ იქ არ არის ის რაც რასაც ამბობდა ბატონი ყოფილი სამსახურის უფროსი დემარტაბელი კი იცით. იმ შემთხვევაში თუ ამის შეფერხებები იქნება და გაუმართავი იქნება ხო ამოქმედება საჯარო სანქციები რაც გათვალისწინებულია ხელშეკრულებით.